ზოგჯერ ადამიანი საერთოდ ვერ ხვდება. წირვას ისე გააცდენს, ისე გადაერთვება ამ ხორციელ საქმიანობაში, რომ არც კი ფიქრობს და დარდობს იმაზე, რომ აი ხა რა დავაშავე. არამედ გონია, რომ ეს ჩვეულებრივი ამბავია, რა მოხდა მე ახლა ერთხელ თუ წირვაზე არ მივ. ერთზე თუ დაიყოლიებს ეშმაკი, მე იტყვის, ორჯერ თუ არ მივალ ეგეც არაფერი. მე ერთ თვეზე დაიყოლიებს და ესე ნელ-ნელა მოპარავს. თორე ვინმე რომ მოვიდეს, აი მაგალითად რომელიმე მრევლის წევრი, რომელიც დღეს აღარ დადის ტაძარში. მისთვის რომ ეთქვა, მას აზრი რომ მოსწოდა, რომ მოდი საერთოდ აღარია რომ ტაძარში, რა, გული გაუსკდებოდა, ეს რა აზრი მომივიდა. პირდაპირ განაგდებდა. მაგრამ ეშმაკმა რომ უთხრა, რომ მოდი ამ ერთი დღე რა უშავ ახლა, რა. ხო, კარგი, ერთი დღე მართლაც რა არის, რაცით ფიქრობს. და არაფერი წავიდა. მე სხვა დროს კიდე უთხრა, რომ მოდი მეორე დღეც. მე ხო მაინც უნდა მიხვიდე. ხო აპირებ რომ მიხვიდე, მართლა ხო არ დაანებებ თავს, ხო უნდა მიხვიდე. და ეგრე ნენელაობით, ნენა, ცოტაობით. ადამიანი აღარ ადგას ტაძარში.